Egyptes სამხედრო არმიამ Hosni Mubarakis გადადგომის შემდეგ ქვეყნის პრიორიტეტების შესახების საუბრო მოსახლეობას სამოქალაქო თავდაცვის საქმეში თანამშრომლობისკენ მოუწოდა და აღნიშნა რომ ხელისუფლებაში ახალი მთავრობის ფორმირებამდე დარჩება. التزام المجلس الاعلى للقوات المسلحه პირველ რიგში უმაღლესი სამხედრო საბჭო ვალდებულია შეასრულოს ყველა დაპირება სამხედრო საბჭო ეგვიპტის ძალასა და ხალხს ენდობა მოქმედი მთავრობა ძალაუფლებას ახალი ხელისუფლების ფორმირებამდე შეინარჩუნებს აუცილებელია ძალაუფლების მშვიდობიანი გადაცემა დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლებისთვის რომელიც ქვეყანას სამართლიანად და დემოკრატიულად წარუძღვება ეგვიპტის ხელისუფლება რეგიონული თუ საერთაშორისო შეთანხმებებისადმი პატივისცემას ინარჩუნებს ასევე საბჭო მოითხოვს ჩვენმა დიდებულმა ხალხმა სამოქალაქო თავდაცვის საქმეში საკუთარ ძმებთან ითანამშრომლოს. Პოლიცია ხალხის სამსახურშია.